ახალგაზრდული ასოციაცია დრონი ევროსაბჭოსა და გაეროს ხელშეწყობით ახორციელებს პროექტს. ეს არის ცოცხალი ბიბლიოთეკა. Წიგნების ნაცვლად წარმოდგენილი არიან ადამიანები, ანუ ცოცხალი წიგნები. Კითხველს შეუძლია მოვიდეს, აარჩიოს წიგნი და მასთან 20 წუთის განმავლობაში შეუძლია საუბარი. Რა თქმა უნდა, წიგნები არიან ისეთი ადამიანები, რომლებზეც გარკვეული სტერეოტიპები და ცრურწმენები არსებობს საზოგადოებაში, მაგალითად ფემინისტი, მეტალისტი, ეთნიკური უმცირესობები, რელიგიური უმცირესობები. მსოფლიო მასშტაბით და ევროპის მასშტაბით ყოველწლიურად სხვადასხვა ქვეყნებში ხორციელდება ეს ღონისძიება, იმიტომ რომ ერთ-ერთი ძალიან ხელშესახები და თვალსაჩინო მეთოდი არის, როგორ შეიძლება საზოგადოებაში გარკვეული ცრურწმენები შემცირდეს და ამით შემცირდეს დალადობაც. Სულ ყავს 23 წიგნი, მკითხველ შეუძლია მოვიდეს, ბიბლიოთეკარები გაუწევენ მომსახურებას, დაათვალიერებენ, ბინებენ კატალოგს. კატალოგში ასევე მოცემულია გარკვეული ცრურწმენები ამ ადამიანების შესახებ არსებული და სწორედ აი ამ ცრურწმენების შესახებ მათ შეუძლიათ წიგნებს გაესაუბრონ. გააქვს ასევე მკითხველის წესები, სადაც ძალიან მკაცრი წესებია ჩამოყალიბებული. მაგალითად ერთ-ერთია, როგორც ჩაგაბარებთ წიგნს, ისეთივე ხელშეუხებელი და ასე თქვა დაუზიანებელი უნდა დაგვიბრუნოთ უკან. რა თქმა უნდა, ამაში იგულისხმება, რომ არ უნდა იყოს არანაირი დაცინვა და შეურაცხყოფა ამ ადამიანების მიმართ. How many years from fifth grade, but I don't think that I will study this. ის გავს თითქმის ქართული ქორწილს, უბრალოდ. არ არის ჯვარძვრის წერა, არ არის მეჯვარეები, მეჯვარეები არ არის, უბრალოდ მეგობრები არიან. ქართმოწერა არის. წერითახობა რა დაგვიგნათ ისა, მე აი არ არის. იყო ფემინისტი წიგნი, ნიშნავს იყო ბედნიერი წიგნი. ძირითად იწყება განმარტებით, ანუ რას ნიშნავს ეს ფემინიზმი და გულისხმობს თუ არა იგი, ანუ კაცების სიძულვილს და მათი უფლებების უარყოფას და მე ვხსნი, რომ ეს ასე არ არის და სწორი სტერეოტიპები დავამსხვრიო, რაც საზოგადოებაში არის ხოლმე ფემინიზმის მიმართ და რაც აგრესიას იწვევს.